Ритмоторсис зиме техникит кланешим схвали проекты без ганхорцеле пак целдеба дамис элтерти гамурче обли магалтит абахмалашим мимдинаре проекты Йорк Тауэрсис сацхоробли комплексис мшенеблоба румлис шеуперхабели мимдинаре опистусец компания Ритмоторсисаган мак элакис техника гамоиганебали как урабанидзе мадгазе мойнахула самушавеби. Элит моторсис мзиме техникит кланешим схвали проекты без ганхорцеле пак утпат режимши крцелдеба. Амис магалити кидев ერთი წარმატებული პროექტი ტაბახმელაში, Йорк Тауэрсის საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა. Элит моторსი პროექტის განხორციელებისთვის კომპანიას ისეთი ბრენდის ტექნიკას აწვდის, როგორც ახალი პროდუქტი მეკალაკია. ყოფილი ტერექსის ბრენდის განახლებული ექსკავატორ დამტვრთელის ხაზი ნებისმიერ სამშენებლო პროცესში სამუშაოდ იდეალურია. Компания Элит Моторсис და Йорк Тауэрсის თანამშრომლობა უკვე 1 წელიწადს ითვლის. 1 წლის განმავლობაში კომპანია Йорк Тауэрсმა ჩვენი კომპანიისგან შეისყიდა 5 ერთეული მძიმე სამშენებლო ტექნიკა, ამათგან 3 ერთეული მეკალაკის ბრენდის ექსკავატორ დამტვირთველებია, რომლებიც აქტიურად არიან Йорк Тауэрсის სამშენებლო მოედანზე მშენებლობაში ჩართული. აღნიშნული ტექნიკა არის თანამედროვე მრავალფუნქციური, რაც უადვილებს კომპანიას თავის საქმიანობის შესრულებას. Да, зиме пиробებში შეუძლია ყველა დავალებას გაართვას თავი. Ჩვენ საკმაოდ დიდი პროექტი გვაქვს და მეკალაკს ვიყენებთ ჩვენ სხვადასხვა სფეროში, ასე ვთქვათ, როგორც დამტვირთველად, ისე ექსკავატორად. Парту спектрс მოიცავს, მასალების მიწოდება, გადაზიდვა, ექსკავაციები. Სულ ცოტა ხანში გეგმიურად უნდა ვაწარმოოთ გარე წყალგაყანილობის და სანიაღვრის სამუშაოები. Მაგაშიც ასე ვთქვათ შეუცვლელია და მინდა გითხრათ პირადად ჩემი ასე ვთქვათ მიდგომა ის არის რომ ძალიან კაი ტექნიკაა და ძალიან კმაყოფილები ვართ. Პრაქტიკულად არაჩერდება მუშაობ სრული დატვირთვით. Харисхиани техникит მომსახურების გარდა Элит Моторсის კვალიფიციური სერვის ჯგუფები აღნიშნულ ტექნიკას ადგილზე მისვლით ამოწმებენ. Дареквидан მოკლეს პერიოდში ცდილობენ ადგილზე გამოცხადდნენ, ჩაუტარონ რეგლამენტირებული თუ არარეგლამენტირებული სერვისული მომსახურება ტექნიკას. Ამ პირობებში კომპანიას საშუალება ეძლევა გაუჩერებლად აწარმოოს სამშენებლო სამუშაოები და ყველანაირად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ისეთი სერვისი და ისეთი მომსახურება, რომ არ მოხდეს ადგილზე ტექნიკის გაჩერება და სამუშაოების შესრულება. Элит Моторსი საყოველთაო ცნობილი ყოფილი ტერექსის ბრენდის მეკალაკის ოფიციალური დილერია საქართველოში. მეკალაკი ქართულ სამშენებლო ბაზარზე 2019 წლიდან პოზიციონირებს, რომელიც მაღალ ეფექტურ და ультратანამედროვე სამშენებლო ტექნიკას აწარმოებს. ლოიალური ფასები, ასევე გადახდის საშეღავათო პერიოდი, შიდა განვადება და თანამშრომლობა სალიზინგო კომპანიებთან. Ეს ის მცირე ჩამონათვალია, რასაც Элит Моторსი საქართველოს ბაზარზე მომხმარებლებს თავაზობს. Упро мети информации сату студия Элит Моторсис бренд менеджери Лаша Вачешвили შემოგვერდა. Заинтересован გვაქვს მოსაყოლე და პირველ რიგში სწორედ ამ ბრენდთან დაკავშირებით მინდა რომ ვიკითხო ბრენდი მეკალაკი, რომელიც ჩემთვის როლიათ უცნობი იყო, მაგრამ დარწმუნებული რომ ამ სფეროს წარმომადგენლებისთვის ძალიან ახლობელია, მაგრამ მინდა რომ ყველა მიცოდეს რა წარმოადგენს ეს ბრენდი და რატომ გაჩნდა მასზე მოთხოვნა საერთოდ. Მოგესალმებით. Зогадат აღნიშნული ტექნიკა ექსკავატორ დამტვრთელების საქართველოში არის ძალიან პოპულარული. Იმისათვის რომ ჩვენ შეგვეძლოს შეგვეთავაზებინა ჩვენი მომხმარებლებისთვის აღნიშნული ტექნიკა, დავიწყეთ მოძიება ისეთი ბრენდის, რომელიც იქნებოდა Sando და იქნებოდა დიდი გამოცდილება და სწორედ ჩვენი არჩევანი შევაჩერეთ Mekala Construction Equipment-ზე. Mekala Construction Equipment-ის ისტორია 1974 წელს იწყება და მას შემდეგ ძალიან ბევრი ინოვაციური ტექნიკა შესთავაზა მსოფლიოს. 2016 წელს სწორედ მეკალაკმა შეიძინა TX Corporation-ისგან ექსკავატორ დამტვრთელების ხაზი, რომლის ქარხანას დიდ ბრიტანეთში მდებარეობს და მათ ექსკავატორ დამტვრთელების წარმოების 55 წლიანი ისტორია აქვს. Შეიძლება ეს ჩვეულებრივი მაყურებლისთვის არაფერს არ ამბობდეს. Მისი მახასიათებლები არის საინტერესო და Sando აბა თქვენთვის რატომ იყო ის Sando, მეტყვი ისტორია შესაძლოა არის ბევრს კონდეს რამდენიმე წლიანი და ბევრ წლიანი, მაგრამ აქ ხარის არის მთავარი აქცენტი გასაკეთებელი დარწმუნებული ვარ თქვენგანაც და თქვენი კლიენტებისგანაც. ხო. TX სარგებლობდა ბაზარზე ძალიან დიდი პოპულარულობით. Ჰქონდა ძალიან კაი ხარისხის ტექნიკა.
როდესაც მოხდა უკვე ребрендинги და განიცადა ესე ვთქვათ მეკალაკის სახელი ჩემოვიდა ბაზარზე, ძალიან რთული იყო საქართველოს საქართველოში დამკვიდრება ამ სახელის, სადგან არავინ არ იცოდა ამ ბრენდის შესახებ. Мат ძალიან ბევრი უსაფრთხოება აქვს ჩადებული ამ ტექნიკაში, გამარტივებული აქვს მართვა და რაც თავარია მის სამართავად მნიშვნელოვანი არის ყველაზე ძრავი. იგი აღჭურვილია ესეთი ძრავით, რომელიც ჩვენ ბაზარზე, ჩვენ საწვავზე უპრობლემოდ მუშაობს, არ ექმნებათ პრობლემები და ოპერატორს უმარტივესად შეუძლია ამ დანადგარით აწარმოოს ეს სამუშაოები, ეს რთული სამუშაოები, რომლებიც დღესდღეობით სამშენებლო მოედანზე. ქართული რეალობისათვის საუკეთესო არის მისი სხვა მახასიათებლები ის გათვალისწინებით და საუკეთესო არის, იმიტომ რომ თუ შევადარებთ სხვადასხვა მანქანებს, მას შეუძლია უფრო მეტი დავალების შესრულება, უფრო აი რა ტიპის დავალებს, რა ტიპის კომპანიებისთვის და თქვათ საწარმოებისთვის არის ის საინტერესო. ზოგადად ვინც არის სამშენებლო ბიზნესში ჩართული, მათთვის ყველასთვის საჭირო აღნიშნული დანადგარი, რადგან არის მობილური, მას შეუძლია გადაადგილება თავისთან, არ არის საჭირო ის თქვათ სხვა მანქანით გადაყვანა, ესე თქვათ job story-ზე, შემდეგ დამატებითი ხარჯები, ეს გაწევა მობილური არის ძალიან და სამშენებლო კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ გაზიფიცირების სამუშაოებს, აწარმოებენ წყალმომარაგების სამუშაოებს, ყველასთვის ხელმისაწვდომი არის, ყველასთვის საჭირო ტექნიკა არის, რადგან შეუძლია ძალიან ბევრი ფუნქციის შესრულება, ის იქნება დატვირთვა, ექსკავაცია, რაიმეს დანგრევა, უკვენდება სხვადასხვა აგრეგატები და ძალიან მარტივად, ესე ვთქვათ, სამართავია როგორც გითხარით და ერთი სხვა კომპანიების ნაწილი ალბათ ასეთ ტექნიკას გრძელ ვადაში მოსახმარად ყიდულობს და აქ მნიშვნელოვანი არის ვთქვათ განძლეობის ხარისხი მისი ნაწილების და ასე შემდეგ, ანუ შემდეგ ის ხარჯი, რასაც ეს ტექნიკა მოიხმარს, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება იყოს მოკლევადიანი პროექტისათვის საჭირო ესა თუ ის ტექნიკა. თქვენი და პარტნიორების ურთიერთობა აი ამ ორი მიმართულებით როგორ რეგულირდება? ეს როგორ არის? ჩვენ პირველ რიგში ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს გარანტიას. პირველი გარანტია რაც შეეხება, ანუ საბაზისო გარანტია, ორწლიანი გარანტია, რომელიც წელდება აბსოლუტურად ყველა კომპონენტზე. თავაზობთ მათ კვალიფიციურ ოპერატორებს, ასევე თავიანთი ოპერატორების გადამზადება, სადგან ოპერატორი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინც მართავს ამ ტექნიკას, რომ არ მოხდეს არასწორი ექსპლუატაცია და არ მოხდეს ამისთვის ამის დაზიანება. ასევე ელიტ მოტორსის გუნდი აბსოლუტურად ყველა პროცესში არის ჩართული. ეს იქნება სადარიგო ნაწილების მიწოდება, საფოხსაცხები მასალების მიწოდება, საბურავების მიწოდება, აბსოლუტურად ყველაფერი. მომსახურების ნაწილშიც რეალურად თქვენ პარტნიორობას აგრძელებთ კომპანიასთან და არა მხოლოდ ერთჯერადი თქვენ არა, კომპანიაზე არ არის ეს ყველაფერი, ჩვენ აგრძელებთ პარტნიორობას და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ შევთავაზოთ ყველანაირი მომსახურება, რომ როგორც აღნიშნეთ სიუჟეტში, არ მოხდეს ტექნიკის გაჩერება და არ მოხდეს სამუშაოების მოსდენა, რადგან ყველაფერი ხარჯებთან არის დაკავშირებული. სიახლეები, რომელიც ამ ბრენდს უკავშირდება, თქვენთვის ყველაზე საინტერესო იყო ბოლ პერიოდში, შესაბამისად თქვენი თქვათ კლიენტებისათვის იყო საინტერესო, რას უკავშირდება? Ну, რა თქმა უნდა, მეკალაკი არ ჩამორჩა, ასე ვთქვათ, სოფლიოს და წარადგინა უკვე ელექტრო მძიმე სამშენებლო ტექნიკის კონცეფტები, რომლებიც სავარაუდოდ მომავალ წელს ჩაეშვება უკვე წარმოებაში, რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ უკვე შემოვიყვანით ბაზარზე ბორბლიანი ექსკავატორები, ასე ვთქვათ, რომლებიც ძალიან დიდი მოთხოვნა იყო და ჯერჯერობით კონკურენტი არ ყავს საქართველოში. დაუპირატესობა აქვს ბორბლიანს. დაუპირატესობა აქვს და მუშაობს ისეთ გარემოში, ასე ვთქვათ, ვიწრო ადგილებში, ქალაქის სამუშაოებისთვის არის იდეალური და შეუძლია მაგალითად 3-4 ტექნიკის ჩანაცვლება და შეუძლია მხოლოდ ერთმა ტექნიკამ შეასრულოს ეს სამუშაოები, არიდოს საწვავის ხარჯი კომპანიას თავიდან, არიდოს ვთქვათ ოპერატორის ხარჯი და ასე ვთქვათ ერთმა ტექნიკამ შეასრულოს სამი ტექნიკის დათვალიერება და უფრო მოქნილი იაფი და გამძლე ტექნიკას თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. როდის იქნება შესაძლებელი ელექტრო მოწყობილობების უკვე ბაზრისთვის შეთავაზება, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია ჩვენს საქართველოში? სავარაუდოდ მომავალ წელს ჩაეშვება უკვე ევროპის ბაზრისთვის წარმოება და საქართველოშიც, რა თქმა უნდა, შემოვიყვანთ უკვე, შევთავაზებ ჩვენ მომხმარებლებს და რა თქმა უნდა, თუ დაინტერესდებიან, მე ძალიან მოხარული ვიქნები თუ შიდაწვის ძრავიან ტექნიკას ჩავანაცვლებთ ელექტროტექნიკას. ანუ კიდე უფრო დამზოგავი ხარჯის იქნება ეს ტექნიკა, ესე გამოდის უახლოს. ანუ ნულოვანი გამონაბოლქვი, გარემოზრე ზრუნვა,
და ხარჯი თითქმის არ ექნება არანაირი ხარჯი ამ ტექნიკის ექსპორტაციაზე. Сай საინტერესო გეგმარი და მე მგონი და დავალოტოთ ელექტროტექნიკასაც. Მადლობა დიდი სიახლეებისთვის. ლაშა ვაჩეიშვილი ელიტ მოტორსის ბრენდ მენეჯერი გვსტუმრობდა საქმიან თულას ეთერში.